საღამოშვიდობისათ, მადლობთ რომ გვიყურებთ. ესაა ახალკაცის მატრიცა, გადაცემა რეალობაზე, რომელშიც ცხოვრობ და რომელსაც ხშირად არ გვიჩვენებენ. მოკლე რემარკით დავიწყოთ. დაფუძნებიდან ერთი კვირის თავზე თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისათვის უწყებათშორისი კომისიის წევრები არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდნენ და სხვა საკითხებთან ერთად საჯარო სამსახურებიდან ადამიანთა გათავისუფლების თემას განიხილეს. კომენტარი როგორც მოსალოდნელი იყო კომისიის წევრმა და შეთავსები შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ ეკას გულაძემ გააკეთა. დაუშვებელი და განუსაწინააღმდეგოა საჯარო მხელეების სამსახურიდან გათავისუფლება მათი ან მათი ოჯახის წევრების პოლიტიკური შეხედულების გამო, ესეც სასახა და შემთხვევები, სადაც ესეთი ნიშნები შეიძლება იკვეთებოდეს, უნდა გახდეს შესწავლისაგანი. თუმცა ასევე უნდა გავითვალისწინოთ, რომ დღეს საქართველოში რამოდენიმე სექტორში მიმდინარეობს ლეგიტიმური ოპტიმიზაციის და შემცირებების პროცესი, ასე რომ შეიძლება გაგვიჭირდეს ყოველთვის იმისი ზუსტად იდენტიფიცირება, რა ნიშნით მოხდა კონკრეტული ადამიანების შემცირება. ამიტომ ჩვენ დაინტერესებული ვართ არა მხოლოდ ამ კონკრეტული შემთხვევით, არამედ ზოგადად ამ თემის, ასე ვთქვათ, პრევენციით და ამიტომ გვინდა მოუწოდოთ კონკრეტული რეკომენდაცია, გვინდა მოუწოდოთ ადმინისტრაციულ სტრუქტურებს და ასევე საჯარო სკოლებს, რომ იქიდან გამომდინარე, რომ შევდივართ საარჩევნო, წინა საარჩევნო პერიოდში, ეს არის განსაკუთრებით ზოგიერი ფაზა, დაგეგმილი ან მიმდინარე შემცირებების ან ოპტიმიზაციის პროცესი შეაჩერონ არჩევნების დასრულებამდე, რომ კითხვის ნიშნები ზოგადად ამ თემასთან დაკავშირებით შეძლებისდაგვარად მოხსნათ და ჩვენ დიდი იმედი მაქვს ამას შესაბამისი გამოხმაურება მოყვება და უყურები და შევძლებთ ამ კითხვის ნიშნებზე პასუხისგაცემას. თითქოს ყველაფერი სწორია, თუმცა მინისტრის მოადგილის კომენტარი ერთდროულად საჯარო სექტორში არსებულ რამდენიმე პრობლემაზე მიუთითებს. რეალურად ზღულაძის გაფრთხილება იმას მიანიშნებს, რომ არჩევნებამდე ქვეყანაში საჯარო სექტორის ოპტიმიზაცია და შესაბამისად მიმდინარე რეფორმაც უნდა გაჩერდეს. და მეორე, მინისტრის მოადგილის აღიარება, რომ შეუძლებელია ყოველთვის ვერ მოხერხდეს იმის იდენტიფიცირება, თუ რა ნიშნით მოხდა კონკრეტული ადამიანის სამსახურიდან გათავისუფლება, თავისთავად გულისხმობს, რომ არსებობს შემთხვევები, როდესაც ადამიანებს სამსახურიდან პოლიტიკური ნიშნით ათავისუფლებენ. არანაკლებ საინტერესო განცხადებით გამოვიდა დღეს ხელისუფლების, ამჯერად მისი საკანონმდებლო ფრთის წარმომადგენელი აკაკი ბობოხიძე. ხონის მაჟორიტარი დეპუტატის დღევანდელი ინიციატივა მისი ბოლოდროინდელი განცხადებების ფონზეც კი განსაკუთრებულად ჟღერს. როგორც აღმოჩნდა, ბობოხიძე, რომელიც ძირითადად პარლამენტის დარბაზში პრაქტიკულად ყველა ფიზიკური დაპირისპირებისას ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი მთავარი დამწმელი ძალაა, გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების საპარლამენტო კომიტეტის ხელმძღვანელიცაა. შესაბამისად, მისი დღევანდელი გამოსვლა ეკოლოგიის საკითხებს ეხება, თუმცა ანეკდოტს უფრო გავს. ევროპა კატეგორიულად ცდილობს, რომ საქართველოში მგლებს ხელი არ ახლონ, რასაც ირმებზე ზრუნვით ხსნიან. თუმცა საქართველოში მგლები არიან, მაგრამ ირმები ვერ მრავლდებიან. ევროპაში კი მგლები არ არიან, მაგრამ ირემმა შეიძლება გზაზეც კი გადაგირბინოს. ბუნებას უნდა გაუფრთხილდეთ, მაგრამ საქართველოს დანარჩენი მსოფლიოსთვის ერთადერთი ადგილი ვერ იქნება, სადაც ცხოველები უნდა გადარჩეს. მზადვართ მათ დედალ-მამალი მგელი გაუგზავნო, რომ გაამრავლონ. დეპუტატის ეს რეპლიკა კოლხეთის დაბლობზე ლაზიკას მშენებლობასთან დაკავშირებულ საკომიტეტო მოსმენას უკავშირდება. დღეს პარლამენტმა პირველი მოსმენით მიიღო კანონი, რომლითაც კოლხეთის დაცული ტერიტორია რამდენიმე ასეული ჰექტარი შემცირდა, რაც ევროპული კონვენციების უხეში დარღვევაა. ესე ჩვენი პასუხი ევროპას. და კიდევ ერთი მოკლე რემარკა, ამჯერად პრეზიდენტთან დაკავშირებით. დაახლოებით ერთი თვის წინ პრეზიდენტი აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტებს შეხვდა. როგორც ჩვევია, საქართველოს პირველმა პირმა სტუდენტების გულის მოსაგებად უხვად დაარიგა დაპირებები. მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი ეგრეთ წოდებულ სტუდენტურ ბარათებს ეხებოდა. საერთაშორისო სტუდენტური კარტი ვიღეს გავხდით? აი ესე, შემოვიღოთ ქართული სტუდენტური კარტი. რაც ისაა იმას, რომ ვთქვათ, საქართველოს კინიგზაზე რო იყოს 15%-იანი, 20%-იანი დაკლება, 40%-იანი დაკლება გადაადგილებაზე. მუნიციპალურ ტრანსპორტზე ბევრ პრაქტიკულად ყველა სფეროში რაღაცებში ფიალება, რომ ყველგან იყოს, რო იყოს სუპერმარკეტებში, რო მოველაპარაკოთ დიდ სუპერმარკეტებში, სადაც იქ რო იყოს სტუდენტებისთვის დაკლება, მაღაზიებში რო იყოს დაკლება, რაღაც სხვა პრივილეგიები რო ქონდეს, შემოიღოთ ქართული სტუდენტური კარტი. და ამ სტუდენტური კარტით სტუდენტებს უნდა მიცეთ პრივილეგია და გაუიაფოთ ცხოვრება. და სტუდენტები რო გადაადგილდება უფრო მოძრაობა, უფრო მეტ რაღაც გაკეთება, შეიძლება საერთაშორისო ავიაციო გადაზიდოთ. და ჩავდოთ საერთაშორისო სისტემაში ეს ჩვენი სტუდენტური კარტი. ჩვენ ახლა იმ პირობებში, როცა ყველაზე მეტად, რა თქმა უნდა, მატერიალური პრობლემები სტუდენტებს აქვს, მაგრამ მეორე რიგში ყველაზე მეტად თამაც ჭირდება დახმარება, რომ ესენი ახლა უნდა ფიქრონ სწავლაზე და არა იმაზე, ბილეთს ფული სადიშოვნ ან საჭმელი როცა აძვირი.
თუ ამ სტუდენტური კანდიდატს სახელმწიფოს დაუდგებით გვერდზე და პრაქტიკულად ხიანად ბევრ რაღაცას გავაუია პრაქტიკულად ყველასფერი. ეს ხება ძალიან დიდი წინ წასულებით. ახლამდე რატომ ვერ მოვიდეთ ეს სტუდენტური კანდიდატი, არ ვიცი, მაგრამ ეხლა ჩათვალეთ, რომ ჩვენ გამოდიოდით ინიციატივით, უახლოეს ერთვეში დაუმუშავოთ და სადაც ზაფხულიდან დავიწყოთ დარიგებს. ზაფხულის წინ, რომ ზაფხულში უკვე მაგალითად რო წავლეს სიტუაცია ბათუმში ან ანაკლიაში მატარებლა, გადაიხადოს სიტუაცია ნახევარი პასუხი. ან იქ რო ჩავლენ და სხვა შევლენ მაკდონალდში, ქონდეთ დაკლება. სიტუაცია არ ვიცი, მე უნდა მოველაპარაკო საქართველოს. ანაგვი ბუდულში ქონდეთ დაკლება. პოპულიში რაღაც ეგეთებს ქონდეთ დაველაპარაკო. 25 ზათი. 25 ზათი ქნება და დაუბეჭოთ საფხულის არდადეგებზე წავიდეთ ჩვენი სტუდენტების სტუდენტური კარტა. ზოგადად პრეზიდენტის ინიციატივა მომხიბვლელი, მაგრამ სრულიად არარეალურია. გაუგებარია, როგორ უნდა აიძულო კერძო კომპანიები ფასდაკლებით მოემსახურონ სტუდენტებს. თუმცა ამას მნიშვნელობა არ აქვს. ეს უბრალოდ მომენტალური კაპრიზი იყო. ლამაზი დაპირება. 20 მაისი უკვე დიდი ხანია გავიდა. სინამდვილეში არავითარი სტუდენტური ბარათების დამზადებას არავინ არ აპირებს. ზაფხული კი ხვალიცხება. და ზღვის სხვა თემების შესახებ. პოლიტიკაში წასული სპორტსმენების რისკს დღეს საქართველოს ძიუდოს ნაკრების ყოფილი მწვრთნელი შოთა ხაბარელი შეუერთდა. ზუსტად 2 წუთში რეკლამის შემდეგ. ძიუდოს ეროვნული ნაკრების ყოფილი მწვრთნელი, ევროპისა და ოლიმპიური ჩემპიონი შოთა ხაბარელი დღეს კოალიცია ქართულ ოცნებას შეუერთდა. ხაბარელი, რომლის სახელსაც საქართველოს ძიუდოის და ბოლო დროის პრაქტიკულად ყველა მნიშვნელოვანი გამარჯვება უკავშირდება, ნაკრების მწვრთნელის თანამდებობიდან 2006 წელს გაათავისუფლეს. მაშინვე გაჩნდა ეჭვი, რომ სამსახურიდან გაშვების მიზეზი შოთა ხაბარელის პოლიტიკური პოზიცია გახდა. დღეს ის მატრიცის სტუმარია. აღმოჩნდა ბატონო შოთა, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ზვიადაური, მინდორაშვილი, კუზანაშვილი, ეხლა ხაბარელი. რა ხდება? მოჭიდავეებში ოპოზიციულმა სულმა გაიღვიძა. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ სპორტსმენები ყოველთვის ვიდექით ქვეყნის სადარაჯოზე და დღესაც ნათლად გამოჩნდა ის, რომ იგივე მინდორაშვილი, ზვიადაური, მეცაგერ შეუერთდიმათ. მოვედით აქ და მე მიმაჩნია, რომ დღეს ყველა ჭეშმარიტი ქართველი უნდა დადგეს ბატონ ბიზინა ივანიშვილის გვერდით, რამე თუ მას შეუძლია ქვეყნის აი ამ კრიზისიდან გამოყვა. რა შემდგომარეობს კრიზისის ბატონში? სადაც არსებობს მოსაზრება, რომ ყველა ადამიანმა უნდა აკეთოს თავის საქმე. სპორტსმენებმა თავის საქმე უნდა აკეთონ, პოლიტიკოსებმა თავის საქმე. მე ამ მოსაზრებას არ ვეთანხმები თავისთავად. ხედავთ, ყველანი ქვეყნის მოქალაქეები ვარ და ყველას ერთი დიდი საქმეა წესრიგად ვიცხოვრთ, მაგრამ სულ მიდის საუბარი კრიზისზე. თქვენ რას ხედავთ? აი, რა არის კრიზისული ამ ქვეყანაში? თქვენი თვალით. ძალიან ბევრი რამ არის კრიზისული. მე თავი ვიტყოდი ასე, რომ ჯერ ერთი სპორტსმენმა უნდა აკეთოს თავის საქმე, ყველამ თავისი პროფესიის მიხედვით უნდა აკეთოს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ როდესაც ქვეყანა ასეთ მდგომარეობაშია, ყველა საკუთლება ქვეყნის სადარაჯოზე დადგეს. აი, რა მდგომარეობაშია ქვეყანა? მდგომარეობა ძალიან კრიზისის წინააღმდეგ გამოდიხარ. კრიზისის მდგომარეობაშია ქვეყანა, არის უსამართლობა გამეფებული. ნამდვილად მე სოციალურ საკითხებში არ გამომახვილებ ყურადღებას, ეს ყველასათვის ნათელია და ცნობილია, იმიტომ რომ მთელი ჩვენი ქვეყანა სიდუხჭირეშია ჩავარდნილი და აი ეს უსამართლობა, ეს რომ იტყვიან ქვეყანაში, ალბათ პირველ ადგილზე დადგა და აი აქედან გამომდინარე ჩემი პროტესტი ზუსტად მაგასთან არის დაკავშირებული, რომ როგორმე ქვეყანა ნამდვილ ქვეყანას დაემსგავსოს. და აი ამიტომ მინდა, რომ ყველა გავერთიანდეთ, ვინც საღათ მოაზროვნე ადამიანია და აი ამ პროცესებს წინ დავუხდეთ. ბატონო შოთა, ხო არ არის თქვენს გადაწყვეტილებაში გარკვეულწილად პირადი წყენა? თქვენ გაგათავისუფლეს წვნილის თანამდებობიდან, მიუხედავთ იმისა, რომ მართლა მე მახსოვს, რომ თქვენ ძალიან წარმატებული მწვრთნელი იყავით და ეს ალბათ ყველას ახსოვს. მართლა თქვა ოლიმპიადაზე ზვიადაურის გამარჯვებისას თქვენი აცრემლებული თვალები ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ისეთი თვალნათელი კადრია ქართული სპორტის გამარჯვების. მე ბედნიერი კაცი ვარ, რომ მომიწია მუშაობა იმ პერიოდში, როდესაც ქართული ძიუდო აღმავლობის პერიოდში იყო. ეს ძალიან დიდ პერიოდს მოიცავს. შეიძლება ითქვას, რომ 19 წლის განმავლობაში მე ვიყავი საქართველოს ნაკრების მთავარი მწვრთნელი და აი ამ პერიოდში მართლაც ძიუდო აღმავლობის გზაზე იდგა. უბრალოდ საწყენია ის ფაქტი, როდესაც წარმატებული არის
ასე თუ ის უბანი და ამ შემთხვევაში არ ვიცი ვის როგორ მოეჩვენება და რაღაც კორექტირებებს თხოულობენ, აი ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა არის რაღაც ნაწილი, რაღაც მოსაზრება რომ მე ვარ ნაწყენი, მაგრამ არა მარტო ამასთან დაკავშირებით ვარ, ძალიან როგორც აღნიშნე, ბევრი პრობლემებია დაგროვილი საქართველოში და ერთ-ერთი გამსაზღვრელი ფაქტორიც იყო რა თქმა უნდა. აი სპორტში რა პრობლემებია? კერძო ჭიდაობაში. არ ახარ თქვენ უკვე ნაკრების წვლილი, გარედან უყურებ, იყავით ნაკრების წვლილი, დიდხანს იყავით ნაკრების წვლილი. წარმატებები იყო, მაგრამ პრობლემებიც იყო როგორც ჩანს. რა პრობლემები შეიძლება იყო? რაზე არის ლაპარაკი სპორტის შემთხვევაში? პირველ რიგში ის, რომ სპორტი არ არის თავისუფალი. სპორტი არის პოლიტიზირებული, ეს ცხადად ჩანს. ყველა წამყვანი სპორტის სახე სტრატეგიული, რომ სადენაც ჩვენ წარმატებებს ვახცევთ, ყველა სპორტის სახეობა არის ნაციონალური მოძრაობიდან დაკომპლექტებული პრეზიდენტები და შესაბამისად კონტროლდება უკვე სახელმწიფო მხრიდან, რამე თუ ფედერაციები არის დამოუკიდებელი ორგანიზაცია და აქ არ უნდა ერეოდეს ხელისუფლება და პირდაპირ კავშირშია. დამეწმუნეთ, რომ აი ეს ფედერაციები, რომელიც მე ჩამოთვალე, სტრატეგიული ფედერაციები, ყველა არის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები და შესაბამისად არის პოლიტიზირებული. რაც შეეხება მთლიანად ქართული სპორტის ხელმძღვანელობას, აქ ძალიან დიდი კრიზისია. არის, მე პირდაპირ მინდა ვთქვა, რომ სრულ უვიცობასთან გვაქვს ჩვენ საქმე. არის არაპროფესიონალებით დაკომპლექტებული და არანაირი კავშირი არ აქვთ მათ სპორტთან. ნახავთ იქ ვინ ხელმძღვანელობს, იგივე სპორტის სამინისტროს, იგივე ოლიმპიურ კომიტეტს და აი აქედან გამომდინარე კრიზისი ძალიან დიდია. მაგრამ ახლა რა გამოვა? წარმოვიდგინოთ ერთი წუთით, რომ ქართული ოცნება გამოიმარჯვებს არჩევნებში ოქტომბერში. თქვენ ალბათ არც წარმოვიდგინოთ, წარმოვიდგინეთ, ეს ნამდვილად ასე იქნება. კომარ ჯერჯერობით ხარ მომხდარა და მეტი უნდა წარმოვიდგინოთ. გამოიმარჯვა, თქვენ დაბრუნდებით ფედერაციაში, ვთქვათ, თუ რამე სხვა გეგმა არ აქვს და მეરે იტყვიან, რომ არის პოლიტიზებული და აი ქართული ოცნება, ეხლა ქართული ოცნება არის. აი ხო ნაციონალური მოძრაობა ჭიდაობის ფედერაციაში, ეხლა ქართული ოცნება. განსხვავება იქნება თუ არა ამას შორის? ან რატომ იქნება? რაის პოლიტიზებული დარჩება? არ დარჩება პოლიტიზირებული, მე ვფიქრობ, რომ თვითონ უნდა გაითვალისწინო ყველამ, რომ ის უნდა იყოს დაკომპლექტებული პროფესიონალებით. არ არის გამორიცხული, რომ იყოს წარმომადგენელი, მაგრამ პროფესიონალებით უნდა იყოს დაკომპლექტები, არა დილეტანტებით. შეიძლება იყო ამა თუ იმ პარტიის წარმომადგენელი, მაგრამ ნამდვილი პროფესიონალი იყო. ეს იმას არნიშნავს, რომ პოლიტიზირებულია. ის წაიყვანს საქმე, ისე, როგორც ჭირდება ამა თუ იმ სპორტის სახეობას. აი ეს არის განსხვავება და დღეს ეს არ ხდება. კიდევ ვიმეორებ, ისეთი ადამიანები ხელმძღვანელობენ დღეს სპორტს, რომლებსაც არანაირი კავშირი არ გააჩნიათ სპორტთან. ბატონიშოთა, გუშინ კახკალაძე ყავდა სტუმრად, კუზანაშვილიც ცოტა ხნის წინ და ნუ კახკალაძე ცალსახად აპირებს პოლიტიკაში ჩართვას. მან თავის კარიერა დაასრულა საფეხბურთო და აპირებს გახდეს პოლიტიკოსი, მოდი ესე ვთქვა. კუზანაშვილი, კუზანაშვილი ამას უი ძალიან ახალგაზრდაა და მოქმედი სპორტსმენი. დიახ, მოქმედი სპორტსმენია, ბიზნესმენიშვილთან უბრალოდ ადამიანური მხარდაჭერის გამოსახატად მივიდა და აპირებს განაგზოს, თქვა, სპორტული კარიერა და არ ფიქრობს პოლიტიკაში წასვლაზე. თქვენ რას ფიქრობთ? სპორტი თუ პოლიტიკაში უფრო აქტიური ჩასვლა? მაგალითად, ფიქრობთ თუ არა, რომ პარლამენტის წევრი გახდეთ, თუ გახდეთ ესეთი? ეს გადასაწყვეტია, ჯერ არ არის ამაზე საუბარი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მე სადაც დავჭირდები ქვეყანას, იქ ვიქნები. კარგი, მაშინ რაზე ისაუბრეთ ბიზნესზე? ამაზე არ გისაუბრეთ. ვისაუბრეთ ჩვენ დღევანდელ მდგომარეობაზე, რა შექმნილ მდგომარეობაზე ქვეყანაში, მართლა კრიზისულ მდგომარეობაშია ქვეყანა, აი ძირითადად ამასთან იყო დაკავშირებული ჩვენი საუბარი. და შეთანხმდით ყველაფერს? თქვენი პოზიციებიდან თქვენ? შეთანხმდით ყველაფერზე, პოზიციები რა თქმა უნდა ემთხვევა ჩვენი ერთმანეთს და მე ვფიქრობ, რომ მასთან ერთად მე შემიძლია რაღაც გარკვეული წვლილი შევიტანო იგივე ქართული ოცნების ამ ხელისუფლებაში მოსვლით. და ფიქრობთ რა თქვენ, რომ თქვენი ყოფნა სპორტში ბევრად უფრო საინტერესო იქნება, ბევრად უფრო მნიშვნელოვანი იქნება ქვეყნისთვის, ვიდრე თქვა პარლამენტში ჯდომა და კანონების წერა? რომ თქვენ თვითონ რომელ ამპლუაში უფრო კარგად იგრძნობთ თავს? ჩემს აზრით, თქვენ მართალი თქვით დასაწყისში, ყველამ თავის საქმე უნდა აკეთოს. მე ეს საქმე ძალიან კარგად ვიცი. 35 წელიწადი ვემსახურებოდი ამ საქმეს და საერთოდ სპორტი საინტერესოც არის და თუ კარგად იცი, რა თქმა უნდა, უფრო უკეთესია. იქ უფრო მეტი საქმის გაკეთება შეიძლება. თუმცა არ არის გამორიცხული იგივე პოლიტიკურ მოღვაწეობას
ვეზიარო და აქედანაც წარმოვადგენ ქვეყანას. ერთ-ერთი საკითხი მაქვს. თქვენ საუბრობთ პოლიტიზებაზე ქართულ სპორტში. წელს ოლიმპიური წელია. ის ომის მოჭიდავეები, ფეხბურთელები, ეს პოლიტიკურად აქტიურები გახდნენ. ხო არ გახდება ეს რაღაც, ხო არ შეიძლება უბრალოდ გახდეს საბაბი მიზეზი იმისი, რომ ჩვენი ოლიმპიური ნაკრები დასუსტდეს და ადამიანები, რომლებიც მას ლიცენზია მოიპოვეს, თქვა პოლიტიკური ნიშნით ჩამოაშორონ. და არ წაიყვანონ უბრალოდ ოლიმპიადას. რამდენად არსებობს ამის საფრთხე და რამდენად ღირდა თქვა ასეთი კვეთრი გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ სპორტი მაინც სპორტია, ალბათ სპორტსმენისთვის თავი ოლიმპიურ ჯილდოზე მეტი გამარჯვება სპორტსმენისთვის რთული სათქმელია, რა შეიძლება ადამიანს სურდეს უფრო მეტი. მე ამას არ ფიქრობ, არ ამგონია რომ ისეთი ადამიანები იყოს რომ ეკუთვნის წასვლა ოლიმპიურ თამაშებზე და ის დაიბლოკოს საბოთ მოსაზრების გამო, ეს იქნება ეს უკვე ამისიქით აღარაფერი აღარ არსებობს. ესეთი რამე მე უფრო სხვა მიმართულებით მინდა ვთქვა. ესეთი რამე არ მოხდება, რომ ეკუთვნის მას წაიყვანენ რა თქმა უნდა, მაგრამ აი მთავარი ის არის, თუ როგორ მოემზადებიან სპორტსმენები ოლიმპიურ თამაშებისათვის. ჩვენ ხედავთ დღეს იმ ტენდენციას, რომ ოლიმპიურ თამაშებზე, ჩვენ ყოველ ოლიმპიურ თამაშებზე 35, 37, 40 სპორტსმენამდეც ყოლია წარდგენილი იმ პირობებში, რომელიც ახლა დღეს არის შექმნილი და რა თანხებიც იხარჯება სპორტსმენების მზადებისთვის, ალბათ 2-ჯერ და 3-ჯერ მეტი და 30 ჩვენ ლიცენზია გვაქვს ჯერჯერობით მოპოვებული და უკვე ფაქტიურად მთავრდება. მე სულ ცოტა ხანი დარჩა ლიცენზია. და მთავრდება და ჩვენ გვაქვს სულ 30 ლიცენზია მოპოვებული, 29 ლიცენზია უпростоრად. ასე რომ ფაქტი სახეზია, წისვლის მაგივრად ჩვენ უკან მივდივართ. 4-5 სპორტსმენით ნაკლები და კიდევ გაორმაგებული თანხების ხარჯვა, მე ვფიქრობ, ეს კარგს არ მიუთითებს ჩვენი სპორტის განვითარებისთვის. ამას ძალიან ბევრი მიზეზები აქვს, ალბათ ჩვენ შეიძლება დროც არ გვეყოს იმდენი ობიექტური მიზეზი აქვს. ობიექტური არა, უпростоრად ძალიან ისეთი სუბიექტური მიზეზები არსებობს. ჯერის რომ აი მე პირადად ძიუდოსთან დაკავშირებით გეტყვით, გუშინ იყო ჩამოსული ჯარჯის ზვიადაური საქართველოში. და მან განაცხადა, რომ ის წვრთნას გაივლის ბაკურიანში. და ის ყოველთვის აქ გადის თურსას ბაკურიანში. მან ძალიან საქართველოს სახელით ის აღარ ძალიან კარგად იცის, არ გამოდის საქართველოს სახელით, მაგრამ მე აქ რას მინდა მივაქციო ყურადღება. ჩვენი ძიუდოისტები, რომლებიც ტრადიციულად ბაკურიანში გადიოდნენ და მეორე ბორჯომში და ასე შემდეგ, ეს იყო ტრადიცია და მე მიმაჩნია, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი უპირატესობა, რომ ბაკურიანი გაგვაჩნია. გვაქვს და ეს არ გამოიყენო ბაკურიანი, ეს არის მართლა ღალატი. იმის მაგერად რომ ჩვენი სპორტსმენები იყოს ბაკურიანში, ისინი დადიან სოფლიოს სხვადასხვა ადგილებში, იქ გადიან წვრთნას. მე სუმთლად არ გამოურიცხავ, რომ ეს ცუდია, მაგრამ თლიანად გადაიტანო წვრთნის პროცესი საზღვარგარეთ და საქართველოს ბუნებრივი პირობები არ გამოიყენო, ეს მიუღებელია ჩემთვის. მე მინდა არასდროს არ მითქვამს, მაგრამ ეხლა ვიტყვი, როდესაც ემზადებოდა საქართველოს ნაკრები ევროპის ჩემპიონატისთვის, მაშინ ჩემთან მოვიდა ვარელი პარტელიანი. ის ჩემი მოსწავლეა და მე მას დაუწერე ჩუმად, დაუწერე გეგმა და გავწავიდა ბაკურიანში. და ნახეთ, ერთადერთი სპორტსმენი გახდა ევროპის ჩემპიონი, რომელმაც გაიარა ბაკურიანი. ეს ნათლად ჩანდა. კიდევ აგერ ვიზახით ზვიადაურზე, ჯარჯის ზვიადაურზე, რომელიც არის ოლიმპიური ჩემპიონი, მსოფლიოს ევროპის ჩემპიონი. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს რაღაც კორუფციული სქემაა და ამიტომ დადიან საზოგადოებაში? მე მაგას არ ვამბობ, აქ არ არის კორუფციული. თუმცა თქვით, რომ დაფინანსება გაიზარდა და შედეგებმა იკლო, იმის ნაცვლად რომ თქვა, გამოვიყენოთ ჩვენი ადგილობრივი კურორტები, ადგილობრივი ბაზები, რომლებიც თავისთავად ცხადია, შედარებით იაფია, ალბათ წესით უნდა იყოს, ვიდრე თქვა, საერთაშორისო ბაზები და თქვა, იგივე ავსტრიაში შეკრების გავლა ალბათ უფრო ძვირიჯდება, ვიდრე ბაკურიანში. გეთანხმებით? ეს არის არა 2-ჯერ, 3-ჯერ და შეიძლება უფრო მეტად აღემატება იმ თანხებს, რომელიც შეიძლება ბაკურიანში და უფრო მეტი დადებითი შედეგი მიიღო. ეს არ არის კორუფციასთან დაკავშირებით, მე ამას არ ვამბობ, მაგრამ უყაირათო დახარჯული ფულიც მე მიმაჩნია, რომ არასწორია. ასე რომ მე მინდა კიდევ ერთი რამეზე ვისაუბრო, ჩვენ დავივიწყეთ ბაკურიანი, დავივიწყეთ ბორჯომი. ქართული სპორტსმენები ყველა გადიოდა აი ამ წვრთნებს, იგივე ბერძნულ როგორ დარბოდნენ წრეზე. თავისუფალი სტილის მოჭიდავები, ძიუდოისტები და ეს სპორტსმენები ახერხებდნენ ოლიმპიურ თამაშებზე და მსოფლიო ჩემპიონ
ჩემპიონატებზე მედლების მოპოვებას. ფაქტიურად უკვე რამდენიმე წელია, მესამე წელი იქნება თუ შეიძლება უფრო მეტი, ეს ამოღებულია ბაკურიანი. მაგრამ გაჩნდა ბაზალეთის დუშეთი ბაზა. იქ ყველა ვალდებული აუცილებლად უნდა წავიდეს ამ ბაზაზე. აი ეს უკვე აი აქ უკვე სხვა თემაზე შეიძლება ვისაუბროთ. ვისია დუშეთი? ის არის ისეთი ადამიანების, რომლებიც უდგან სათავეში დგანან ქართული სპორტის დღეს. მე ახლა გვარებს არ დავაკონკრეტებ, ეს ძალიან კარგად ის ყველა სპორტის მესვეურებმა და ფაქტიურად იქ ხდება მათი ერთად 100-120 სპორტსმენის მიყვანა. პრობლემა რა თქმა უნდა სასტუმროში, კვების პრობლემაც არის. დარბაზები კი არის, მაგრამ არანაირად არ არის მიღებული, რომ ერთ ადგილზე ყველა ციკლი გაიარო სპორტსმენმა. აქედან გამომდინარე, აი ეს ესეც კიდევ ერთ-ერთი დიდი პრობლემა არის და იმიტომ ვღებულობთ ჩვენ ასეთ უარყოფით შედეგს. ბატონო, თუ არის კიდე მოსალოდნელი, რომ თქვა მოჭიდავეებმა კიდე უფრო აქტიურად გამოხატონ, აი რამდენ უკვე 8 მოჭიდავე არის პრინციპში ესეთი ცნობილი. თუმცა თქვა უშენგისთან საუბარში მან ახსენა, რომ ბევრს მაინც ეშინია თავისი პოლიტიკური მოსაზრებების გამო. მართლაც ეს თქვენ იცნობთ ყველას ხა პრინციპში, მე არ ვიცნობ სამ სხვა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრს აქვს სურვილი და ალბათ გადალახავენ იმ ბარიერს, რომელსაც მე ვერ დავორქმევდი შის, უფრო მეტის სხვანაირი მუშაობა მიდის მათთან. დღედაღამე დარეკვა, წამოიწია ახალმა, არ ვიცი, რაღაცა მეთოდებით ცდილობენ ამ ბიჭების გადაბირებას, თავისი აზრის გამოხატვის საშუალებას არ აძლევენ. ეს ძალიან ცუდია. მე მიმაჩნია, რომ ქართველი სპორტსმენები არიან ვაჟკაცი ბიჭები და გამოვლენ აი ამ წრიდან და მიიღებენ სწორ გადაწყვეტილებას და დადგებიან იქ, სადაც დღეს ქვეყანა სჭირდება და ქვეყანა სჭირდება ქართული ოცნების გვერდში, ბატონი ბიზინა ივანიშვილის გვერდში დადგომა. დამერწმუნეთ, ეს იქნება, ძალიან ბევრი გააკეთებს ამ განცხადებას. ძალიან დიდი მადლობა ბატონიშოთა მომძენებისთვის, წარმატებას გისურვებთ, მაინც ისევე გეტყვით, როგორც უშენგის უთხარი, მაინც იმედი მაქვს, რომ უფრო სპორტში დარჩები, ვიდრე პარლამენტში და თქვა კანონშემოქმედებითი საქმე დაკავება, ჯობია თქვა მომავალი თაობები გაზარდოთ, როგორც ამობენ, კონდეს წარმატებები, ყავდეს ოლიმპიური, ევროპის, სოფლიოს ჩემპიონები, ეს უფრო საინტერესოა და უფრო სახალისოა, მე მგონი, ვიდრე პარლამენტში ჯდომა და ხელის აწევა. არანაირი პრობლემა არ არის, დამერწმუნეთ, ჩემს მხრიდან არანაირი პრობლემა არ არის. მთავარია, სადაც მოვიაზრები, სადაც ხედავენ ის ადამიანები, ვისაც თქვენ უნდა ხედავთ ბატონო. მე გარკვეულწილად ვიცი, სადაც უნდა ვიყო, მაგრამ დღეს თუ საჭიროა ვიდგე იქ, სადაც ჩათვლიან, მე იქით დავდგები. ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო შოთა ხაბარელი მატრიცის შემდეგ ნაწილში ეკონომიკაზე. რამდენიმე დღის წინ ქართულ ბიზნესმენებთან შეხვედრაზე საქართველოს პრეზიდენტმა საბანკო კრედიტების გაიაფების აუცილებლობაზე ისაუბრა. საბანკო სისტემაში არსებულ სიტუაციაზე მატრიცის პრაქტიკულად მუდმივი ეკონომიკური მიმომხილველი რეზო საყევარიშვილი რეკლამის შემდეგ. საბანკო კრედიტების სიზურით საქართველო სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ქვეყანაა. პრინციპში ამის მოყოლა არ არის. ყველა მაყურებელმა თვითონაც იცის. ამავე თემაზე რამდენიმე დღის წინ საქართველოს პრეზიდენტმა ბიზნესმენებთან შეხვედრაზე ისაუბრა და გარკვეულწილად საბანკო კრედიტების გაიაფების ინიციატივითაც გამოვიდა. მინდა გაჩვენოთ პატარა ნაწყვეტი საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლიდან ქართულ ბიზნესმენებთან, სადაც პრეზიდენტი სწორედ იმ პრობლემას განიხილავს, რომელიც, როგორც ეკონომისტები მიიჩნევენ, საქართველოს ეკონომიკური განვითარების ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა შეიძლება იყოს. პირველ რიგში დავიმუშავოთ მიკროფონი. სამანკო კრედიტების იმაზე, რომ საბანკო კრედიტები გაიაფთეს. ეს არის ხა მაინც ყველაზე გამოსავალი. ხა ის თავს მოვითხოვებთ, რომ და მე არა ვარ ის პოპულისტობეც გეკვეთ, რომ ხვალ მოდით ის დაგირიგეთ. რაღაც ჩვენ გქონდა ექსპერიმენტები იაფ კრედიტთან დაკავშირებით, იმ ფორმით, რომელიც იყო, ამან არ გაამართლა. მაგრამ ის, რომ საქართველოს საკრედიტო რეიტინგი იზრდება ყოველწლიურად, ნიშნავს, რომ საბანკო კრედიტები ავტომატურად უნდა მოყვეს მათ შემცირება. ეს არის გარდაუვალი პროცესი. და ეს არ არის რაღაც აქედან 5 წელიწადში, მე ლაპარაკო უახლოეს თვეებზე და უახლოეს 1-2 წელიწადზე. უნდა მოხდეს კვეთრი შემცირება საბანკო კრედიტების, რომ მე ძალიან კარგად ვიცი, რომ დღეს თქვენი სამცირე ბიზნესისთვის ძალიან ბევრი საბანკო გალაკვეთი არის სრულიად არამომგებიანი და ხელმოუწყებელი ფოფორება.
ბანკებზე და კრედიტებზე. მატრიცაში რეზო საღევარიშვილი, საღამოშიდობის რეზო. საღამოშიდობის გოგი. საქართველოში საბანკო კრედიტები არის ძალიან ძვირი. მართლაც ასე. ეს აქსიომაა, თუ შევხედავთ იგივე ერთ-ერთ ყველაზე ავტორიტეტული და კომპეტენტური მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის მონაცემებს, იქ ძირითად რისკებში საქართველოს პირველში წერია სწორედ დაფინანსების ხელმიუზნობლობა. ის არის გაცილებით ძნელი, ვიდრე პოლიტიკური არასტაბილურობა, ვიდრე სამუშაო ძალის არაკვალიფიციურობა, ვიდრე კიდევ არაერთი მრავალი პრობლემა, რომელზეც ძალიან ხშირად არის საუბარი. დაფინანსების ხელმიუზნობლობა იქ აღიარებულია საქართველოს უპირველეს პრობლემად და ამ თვალსაზრისით ეს არ არის გამორჩეული ინსტიტუტი, რომელიც ხაზგასმით აღნიშნავს მხოლოდ ამას. პრაქტიკულად ყველა, ვინც ჩახედულია მეტნაკლებად ამ საკითხში, მიუთითებს იმაზე, რომ საბანკო კრედიტის სიძვირე საქართველოს ეკონომიკის განვითარების შეფერხების ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ მიზეზია. საბანკო კრედიტის ფასი, თუ ესე ვიტყვით, არ არის, ესე ვთქვათ, მარტო ბანკები ამას, ესე ვთქვათ, ვერ წვეტენ, თუ არ არის რაღაც მონოპოლიზაცია ბაზრის და ასე შემდეგ. ეს ცალკე პრობლემაა. საბანკო კრედიტის ფასი მიუთითებს ქვეყნის სწორედ სტაბილურობაზე, მისი ეკონომიკური განვითარების ტემპებზე. ხო ასეა. როდესაც ჩვენ გვაქვს ესეთი მაღალი საკრედიტო განაკვეთი, ეს ნიშნავს, რომ საქართველო არის არასტაბილური ქვეყანა, ის, რომ საქართველოს არავინ არ ენდობა ფულის ჩადების თვალსაზრისით, თუ ესე არის. ნუ რა არის, მიუხედავად ერთი მხრივ არსებული თითქოს და ბაზარზე დიდი სიჭრელისა და შემოთავაზებათა მრავალფეროვნებისა, ფაქტი ფაქტად რჩება, იგივე სტატისტიკა გვიჩვენებს, რომ საქართველოში ორი ბანკი აკონტროლებს საბანკო სექტორის 60% და ექვსი ბანკი აკონტროლებს 90%-ზე მეც. ანუ არსებითად არც ისეთი დიდი არჩევანია, როგორიც გვინდა ქონდეს. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ საბანკო სექტორი მონოპოლიზებულია. Ну, ასე ცალსახად მონოპოლიზებაზე ლაპარაკი ალბათ რთულია, მაგრამ არსებობს კიდევ ერთხელ ორი ბანკი, რომელსაც მნიშვნელოვანი საბაზრო ძალაუფლება გააჩნია და ის გარკვეული თვალსაზრისით კარნახობს კიდეც ბაზარს საკუთარ წესებს და სხვათა შორის თუ დავაკვირდებით მონაცვლეობას, ასე ვთქვათ, საკრედიტო შეთავაზებების, იგივე სხვადასხვა პროდუქტების დანერგვისა, შევხედავთ, რომ სწორედ ეს ორი ბანკი არის ხოლმე ტონის მიმცემი იმ ცვლილებებისა, რომელიც არსებობს. ეს ცვლილებები ასევე ერთი შეხედვით ძალიან მრავალფეროვანია, თუმცა ის არსებითად ბაზარზე არსებულ სურათს ვერ ცვლის ხოლმე. ნუ იდეაში, რაც მეტი ფული აქვს ბანკს, მით უფრო დაბალი უნდა იყოს საკრედიტო განაკვეთი, ხო ასე? ანუ არის ფული, ის უნდა რაღაცაში ჩაიდოს, დაიხარჯოს. მე გადავხედე თქვათ რაღაც ბანკების ბოლო მონაცემებს და როგორც ხედავთ დეპოზიტების რაოდენობა და ზოგადად მოზიდული სახსრების რაოდენობა საკმაოდ მზარდია, მზარდი ტენდენცია აქვს და საკმაოდ ბევრია, მაგრამ საქართველოში ეს მაინც არ იწვევს კრედიტის გაიაფებას. ეკონომიკური თეორია საქართველოში არ მუშაობს. არა, ნუ თავისთავად ის, რომ დეპოზიტი ბევრია და დეპოზიტზე სარგებელი მაღალია, ეს უკვე ნაწილობრივ განაპირობებს იმას, რომ კრედიტი ძვირდება. კარგია, რომ დეპოზიტი ბევრია, მაგრამ ამ დეპოზიტის მოზიდვა ცხდება იმდენად მაღალი საპროცენტო სარგებლით, რომ არსებითად ბანკს ძალიან უჭირს მეორე მხარეს კრედიტი გასცეს უკვე დაბალი საპროცენტო განაკვეთით. ახლა ამას თუ დავუმატებთ იმ ბიზნეს რისკებს, რაც ქვეყანაში არსებობს, ხო, ეს არის ჩამოუყალიბებელი თამაშის წესები, კანონმდებლობის სწრაფი ცვლილება, წნეხი ბიზნესზე, რომელიც არსებობს და რომელზეც სხვათა შორის ბოლო პერიოდში ციხიდან ახლად გამოშვებული თუ საქართველოდან გაქცეული ბიზნესმენები უფრო და უფრო ხშირად და აქტიურად საუბრობენ, ეს ყველაფერი ასაკურველია თავის წილ პრემიას დებს კიდე ამ საკრედიტო რესურსის სიძვირეზე. საბოლოო ანგარიში ჩვენ ვხედავთ აი იმ განაკვეთებს, რომელიც მართლა ძალიან რთულია იყოს ხელშემწყობი ბიზნესის ესეთი სწრაფი და თავი დავანებოთ ბიზნესს. ამ შემთხვევაში ვილაპარაკოთ მე ჩვეულებრივ ადამიანებზე. ბოლო ინფორმაციით დაახლოებით 70,000 კაცია რეგისტრირებული, 78,000 კაცია რეგისტრირებული ეგრეთ წოდებულ მევალეთა რეესტრში. და შესაძლოა ეს 70,000 კაცი დარჩეს, თქვა, ბინის გარეშე. კი. კრედიტები ძალიან ხელმისაწვდომი იყო 2008 წლის ომამდე. Ну, модით ასე ვთქვათ, კრედიტები ეხლაც არსებითად, ეხა კრიზისის პირველი 2009-10 წლის შემდეგაც არის უფრო მეტად ხელმისაწვდომი, ვიდრე დაუშვათ იყო იგივე ამ ხსენებულ პერიოდში, პოსტკრიზისულ 2 წლის განმავლობაში. თუმცა არსებ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ იგივე ყველა ის რისკები, რაც ქვეყანაში არსებობს, როდესაც წარმოუდგენელია დაგეგმო ბიზნეს აქტივობა რაღაც გარკვეული პერიოდის მანძილზე, ხო, აიღო 5 წლიანი სესხი და დარწმუნებული იყო, მაგალითად, რომ ამ 5 წელიწადში ან საგადასახადო განაკვეთს არ შეგიცვლიან ისე, ან მისი გამოანგარიშების წელს არ შეცვლიან ისე, რომ მთლიანად ამოგიყირავონ ბიზნესი და საერთოდ ვეღარ მოახდინო მასზე წარმოება, ან არ მოახდენენ რომელიმე შენი მეწილის ან თუნდაც ხელქვეითის დაპატიმრებას ისე, რომლის გამოხსნასაც დაჭირდება მთელი შენი მოგება და არა მარტო მოგება, ძირითადი სახსრების. ნუ ასეთ პირობებში ძალიან რთულია რასაკვირველია რაპარაკი იმაზე, რომ იგივე კონკრეტული ადამიანი იქნება თუ ბიზნეს სექტორის წარმომადგენელი, ის მეტნაკლებად არის დაცული ამ რისკებისგან. ამ სიაში მევალეთერეში, რომელიც მართლა ძალიან სწრაფად იზრდება, ერთი მხრივ ამ
ასე ვთქვათ, ბაზის მოწესრიგება არის კარგი, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ რეალურ სურათს და გარკვეული თვალსაზრისით გადახდის კულტურის შეფასება შეგვიძლია მოახდინოთ, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ ხედავთ, რომ ადამიანები საქართველოში ვერაფერს ვერ დებენ უზრუნველყოფაში საკუთარი უძრავი ქონების გარდა და ამ უძრავი ქონების დაკარგვის საფრთხე წლიდან წლამდე თვიდან თვემდე სულ უფრო და უფრო მეტ ადამიანს ემუქრება. მოდი 2008 წელს დავუბრუნდეთ იმ 4 მილიარდ ნახევარი დოლარიდან, რომელიც საქართველოში ომის მერე შემოვიდა. საკმაოდ დიდი ნაწილი გაიცა იმაზე, რომ საბაკო სისტემა დაეტოვებინათ, არ ჩამოშლილიყო როგორც პრეზიდენტი ამბობს. ამ შემთხვევაში, თუმცა აი ამ 70,000-დან ხართ თული სათქმელია რამდენი ადამიანი, მაგრამ ალბათ დიდი ნაწილი ზუსტად იმ 2008 წლის კრიზისის მსხვერპლია, ომის მსხვერპლია იმ თვალსაზრისით, რომ ბევრ მომადგენლებმა დაკარგა სამუშაო, თქო, გაჩნდა კრიზისული სიტუაცია ქვეყანაში. გამოვიდა, რომ ბანკებს ორჯერ იღებენ ერთი დეიგვიფუს, ანუ ერთხელ მიიღეს ეგრეთ წოდებული ბეილაუტის საშუალები და ეხლა კიდე თქვა იმ ადამიანებისგან, ვისაც კრედიტი აქვს აღებული, კიდე იგივე თანხას წონ თუ რაღაც არასწორია. მაგრამ ეხლა ზოგადად ცნობილია, რომ ბანკი ერთ-ერთი ყველაზე ასეთი მკაცრი დაწესებულებაა, რომელიც ფორმულებით და სხვათა შორის იმ ხელშეკრულებით საქმიანობს, რომელიც ძალიან ხშირად არის ცალმხრივი პრაქტიკულად და არანაირად არ მოიცავს რაღაც ბალანსს გამსესხებელსა და მსესხებელს შორის, ხო? რეალურად ეროვნულ ბანკში სამსახური, რომელიც შეიქმნა და რომელიც მომხმარებელთა უფლებების პრეტენზიებს არეგულირებს, სწორედ ყველაზე მეტი პრეტენზია შედის იმასთან დაკავშირებით, რომ ორმაგად საკითხად იმუხლები, არასათანადო მოცულობით ჩადებული შეფარული პროცენტები ეგრეთ წოდებული, რაც მცირდება მართალია, მაგრამ არსებითი პრობლემა, რომელიც დაუშვებს, არ წარმოიქმნა პირველ ეტაპზე წესხის აღების. უნდა ვთქვა, მართალია ზანტი რეკლამა შეიძლება ჩამეთვალოს, მაგრამ იტყვი საქართველოს ბანკის ექსპრეს კრედიტმა. ანუ დაახლოებით ესეთი პირობებია: იღებ 200 ლარს, თუ კი დასაბუთებული ხელფასისცნობა თორსტები 60 თუ 65 ლარზეა საუბარი, 5 წუთში გიფორმებენ კრედიტს 200 ლარის ოდენობით, რომელსაც ჰქვია უპროცენტო. უბრალოდ თვეში ორჯერ იხდი 10 ლარს, რასაც ჰქვია კრედიტის მომსახურების საკომისიო. ამასთან თავიდანვე 200 ლარის ნაცვლად გაძლევენ 180, იმიტომ რომ ჯერ გართმევენ 10 ლარს კრედიტის მიცემის და კიდე 10 ლარს იმისთვის, რომ ბარათი გაგიკეთო. და გამოდის, რომ 180 ლარში ყოველ თვიურად იხდი 20 ლარს. ანუ 11% გამოდის თვეში. თუ არა, ხო? ესე გამოდის. მეცხრე დინაწილი. და რო გადავამრავლო 12-ზე 11 გამო 122. 122% წლიური. მაგრამ ხალხი რიგში დგას და იღებს. ძირა ბანკი შეიძლება ამ შემთხვევაში იტყუება, ესე ვთქვა, თან ხალხიც რაღაც არ თulis არაფერს, ისე იღებენ ამ კრედიტს. 200 ლარი არ არის ბევრი ფული ვიღაცისთვის, გასაგები, არც 10 ლარი ორ კვირაში ერთხელ, ალბათ მომხიბლად დაჭრეს, მაგრამ რეალურად თვითონ მოსახლეობა სხვა არის დამნაშავე იმაში, რომ აი 70,000 კაცი ესეთ მდგომარეობაშია. ტელეფონები, ტელევიზორები და სხვადასხვა ესეთი წრულწვილი ელექტრონული საყოფაცხოვრებო ტექნიკა გახდა ძირითადი კრედიტების. გასაკვირველია, ხა თავისთავად არ არსებობს პროცესი, რომელიც ერთი მხარე არის დამნაშავე, ანუ იგივე ბანკის წესები იმის მიუხედავად, რამდენადაც არ უნდა იყოს იქ შეფარული რაღაც მომენტები, მეტნაკლებად მაინც ძირითადად განსაზღვრულია. ანუ ყოველთვის ცნობილია, რომ რაღაც ეს რო აიღებ, იმის დაბრუნება მოგიწევს. ახლა ჩვენ გვახსოვს იგივე კრიზისამდე პრაქტიკულად ბაზრობებზეც კი ლამის ყველა ჯიხურში იჯდა ბანკის წარმომადგენელი, რომელიც იქვე იძლეოდა ამ განვადებას მობილურ ტელეფონებზე, მობილური ტელეფონების აქსესუარებზე, უამრავი ტიპის ტექნიკაზე, არ ვიცი, ყველა ტიპის საჭიროებაზე, რაც იმ მომენტში არსებობდა. და მართალია, გითხრათ, ხა ჩემთვის იმ თავითვე გაუგებარი იყო და დღესაც გაუგებარი ხა, როგორ შეუძლიათ ადამიანებს ასე ხელაღებით საფრთხეში ჩაიგდონ თავი, მაშინ როდესაც არ არსებობს არც გრძელვადიანი გარანტირებული შემოსავალი, არც სხვა ტიპის რამე ისეთი ფინანსური რესურსი, რომელიც საკუთარ გადამხდელ უნარიანობას უზრუნველყოფს. გასაკვირველია, ხა ბანკებისკენ მხოლოდ ხელის გაშვერა და მათზე რაღაც გადაბრალება უბრალოდ არასერიოზულია. ადამიანები საკმაოდ დიდ ნაწილს საკუთარი გაუფრთხილებლობით აქვს თავი ჩაგდებული. მინდა ხა პრეზიდენტის ინიციატივაზე კითხო, უნდა გაიაფთეს საბანკო კრედიტი უახლოეს მომავალში, ეს არ არის 5 წლის ამბავი, უნდა მოხდეს ამ თვეებში, ასე შემდეგ. რას შეიძლება ეფუძნებოდეს ესეთი ოპტიმიストური განა? როგორ შეიძლება გაიაფთეს საბანკო კრედიტი ყველაფერი იმის მერე, რაც ჩვენ ვისაუბრეთ? მართალია, გითხრა, მე ამ გამოსვლამ გამახსენა პრეზიდენტის ერთი წინა გამოსვლა, რომელიც ასევე საარჩევნო ციკლის ფარგლებში იჯდა, როდესაც ის მივიდა ერთ-ერთ ოჯახში და ინტერესდა იქ წამლების ფასით და როდესაც უთხრეს, რომ რამხელა წილიმი აქვს წამლებს იგივე პენსიონერის შემოსავალში, მან თქვა, რომ საქართველოს ბაზარი დანაწილებული აქვთ მონოპოლისტ ფარმაცევტებს და მათ აუცილებლად ფასები უნდა დააგდონ. და ფარმაცევტებიც მიდგენ და მანამდე წლებით ნამტკიცები
ასე ვთქვათ, საკუთარი არგუმენტი, რომ არანაირ გაზრდას არ ახდენდნენ ფასებისას, არანაირი კარტელი ბაზარზე არ არსებობს და ასე შემდეგ, დაიწყეს ესე მორჩილად მტკიცება, რომ კი ნამდვილად ზოგიერ წამალზე ფასები არის მომატებული და ასევე ზოგიერ წამალზე დაიწყეს ფასების დაკლება. ბანკები არიან დღეს ანალოგიურ სიტუაციაში, ანუ გადახედეთ თუნდაც მედიას წინა თვეებში, ხო? თემა რო საბანკო კრედიტი არის ძვირი და გაიაფტება თუ არა, ეს ყოველთვის დგას დღის წესრიგში. ბანკები ყოველთვის ახდენენ, რომ ოპტიმალურია ეს განაკვეთი, ამაზე მეტად ვერ შემცირდება იმ რისკების გათვალისწინებით, რაც არსებობს საქართველოში ერთი მხრივ და მეორე მხრივ საქართველოს გარეთაც, იმიტომ რომ ევროპული კრიზისი, რომელიც ვერაფრით ვერ დასრულდა, ვერ უზრუნველყოფს იმას, რომ საქართველოს ბანკებმა ისევე იოლად მოიზიდონ გარე დაფინანსება, როგორც წინა წლებში ჰქონდათ. ხო, ანუ ისინი საკმაოდ მკაცრად აზიანებს თავიანთ ფულს და იმიტომაც არანაირად ცდილობ, რომ არანაირად არ შეამცირონ ეს აკრედიტო განაკვეთები. მაგრამ ბოლო დღეებში, ახლა პრეზიდენტის გამოსვლის მერე, ახლა ჩვენ უკვე უსმენთ, რომ თურმე არსებობს ტენდენცია დაღმავალი, ნამდვილად არსებობს, თურმე ზოგიერთი ბანკი უკვე განიხილავს უახლოეს თვეებში საკრედიტო რესურსების გაიაფების შესაძლებლობას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ახლა მოხარებს, რომ ბანკები უბრალოდ არიან ხელისუფლების სრული კონტროლის პირი. უფრო ამას ნიშნავს თუ კიდე დაიმეს ხვას ნიშნავს? მოარც ახლა ბიზნესი ძალიან ხშირად ვერ არის ანტისისტემური თავის შინაარსით, თავის დამოკიდებულებით, თავის შესაძლებლობებით, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება თავისთავად, როდესაც ასეთი ინტერვენციის, თუნდაც ეს მხოლოდ სიტყვიერი იყოს, შედეგად იწყებს ესა თუ ის სექტორი საქმიანი ლაპარაკს იმაზე, რომ ის გადასინჯას თავის შეხედულებებს და სწორედ იმის შესაბამისად მოიქცევა, როგორც სახელმწიფოს პირველი პირი აცხადებს, ხამაში ასე ვთქვათ, ნორმალური არაფერი არ არის ეს თავისთავად ცხადია. თუმცა ეს მაინც რაღაც წინას არჩევნო ამბავია. ალბათ ოქტომბრის მერე თუ შესაძლოა ისე არ ვიცი რომ განაიცი. კიდე ერთხელ ვთქვათ, ახლა არ ვიცი, რუსეთში დღეს თქვენ შეხედავდით, ხო? იგივე რუბლი დაეცა 2009 წლის მინიმუმამდე და რა ხდებოდა რუსულ ბაზრებზე? ჩვენ ყველანი ვხედავთ, ახლა მე ვხედავ დიდი სურვილისა, რომ არ ვიყოთ დამოკიდებული რუსეთზე, ძალიან დიდ ძილად ვართ მაინც დამოკიდებული, ელემენტარულად ფულადი გზავნილები 60% ჯერაც იქიდან შემოდის, ანუ არსებითად საქართველოს მეზობლად, საქართველოს დიდ ქვეყნებს უდღათ ისეთი კრიზისი, რომ ისინი ვერ ახერხებენ შერბილებას პოლიტიკის, ფულად საკრედიტო პოლიტიკის. საქართველოს ეროვნული ბანკის გადაწყვეტილების შესაბამისად მაქსიმალურად შეარბილა, ანუ პრაქტიკულად გავიდა კრიზისამდელ პერიოდზე. ამის იქით ასეთი ადმინისტრაციული მეთოდებით რამე ჩარევა და ვიღაც იძულება რომ სესხი შეამციროს, ვიღაც იძულება რომ არ ვიცი რაღაცა ისეთი დააფინანსოს, რაც საჭიროდ არ მიაჩნია და ასე შემდეგ, ნუ უბრალოდ შეიძლება მოკლევადიან პერსპექტივაში რაღაც ეფექტის ფონდზე მიიღოს, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში ეს ტრადიციული ბუმერანგია, რომელიც მთელ სისტემას უბრუნდება ხოლმე. მინდა ერთი ესეთი თხოვნა მაქვს. თუ შეიძლება ჩვენს მაყურებელს, უბრალოდ ჩვეულებრივ ადამიანებს, რომლებიც თქვით ეკონომიკის სფეროში ვერ ყვებიან, რჩევა მისცეთ რამე კრედიტების აღებასთან დაკავშირებით. რამე ისეთი მარტივი. რას უნდა მიაქციონ პირველ რიგში? უბრალოდ რომ არ აღმოჩნდნენ იმ 70,000 ადამიანის პირველ რიგში წაიკითხონ ხელშეკრულება. ეს არის ყველაზე ისეთი აქსიომატური რჩევა, რომელსაც ყველანი იძლევენ და ეს არ შეეხება მხოლოდ კრედიტის აღებას, ეს შეეხება შრომით ხელშეკრულებას, ეს შეეხება ყველა სხვა ტიპის გარიგებას, რომელშიც ორი მხარე არსებობს და რომელშიც ყოველთვის არის საფრთხე, რომ რაღაცაში მოგატყუონ, ან შენი უფლება შელახონ, ან რაღაცნაირად აღმოჩნდე, ასე ვთქვათ, იმაზე რთულ ვითარებაში, ვიდრე წარმოდგენილი და სრულიად საპირისპირო ეფექტი მიიღო. საბანკო ხელშეკრულება, მიუხედავად იმისა, რომ გამოსწორებისკენ ბევრი რამ არის მართლაც გაკეთებული, დღეს კლავაც რჩება, ასე ვთქვათ, წყალქვეშა ნაღმებით სავსე დოკუმენტად, რომელიც ძალიან ფრთხილად უნდა გაიარო და რასაკვირველია, ხო, კრედიტის აღება გრძელვადიანის, მით უმეტეს მაშინ, როდესაც ამ გრძელვადიანის შემოსავლის გარანტია არ გაგაჩნია, რა თქმა უნდა, არასოდეს არ არის დაზღვეული მსგავსი რისკი. კიდე ერთს დავამატებ, რომ არის კრედიტის აღება ისეთი ნივთისთვის, რომელიც ნამდვილად ნივთისთვის თუ მომსახურებისთვის თუ ნებისმიერ მიზეზად ძალიან არ ხჭირდება. ხო, მე არ მაქვს სტატისტიკა, მაგრამ იმედი მაქვს, რომ დღეს მობილურ ტელეფონზე ისე აღარ იღებენ სესხს, როგორც 2008 წელს იღებდნენ, მაგალითად. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო რეზო საყევარიშვილი საქართველოს საკრედიტო ბაზარზე არსებული მდგომარეობის ანალიზით. მატრიცის ბოლო ნაწილში კი ვისაუბრებთ რეგიონალ ჟურნალისტებთან, რომლებიც გუშინ საღამოს ეროვნული უშიშროების საბჭოსთან არსებულ უწყებათაშორისი კომისიის წარმომადგენლებს შეხვდნენ და რეგიონულ მედიასთან დაკავშირებით არსებულ პრობლემებზე ისაუბრეს. გუშინ უშიშროების საბჭოსთან არსებული უწყებათაშორისი კომისიის წარმომადგენლები საქართველოს რეგიონული მედიის ასოციაციის თავმჯდომარე ზია მამალაძეს, საქართველოს რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორს ნათია კუპრაშვილს და რეგიონულ რადიოსადგურთა ქსელის ხელმძღვანელს რამას სამხარაძეს შეხვდნენ. შეხვედრას კომისიის ხელმძღვანელი გიგა ბოკერია, საქართველოს იუსტიციის მინისტრის პირველი მოადგილე თინა ბურჯალიანი, საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე ეკას გულაძე, შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელი შოთა უტიაშვილი და ეროვნული უშიშროების საბჭოს აპარატის წარმომადგენელი.
საუბრის თემა ბოლო პერიოდში მედიაზე ზემოქმედების ფაქტების გახშირებასა და ამგვარი ფაქტების თავიდან აცილებისთვის ეფექტური პრევენციული ზომების შემუშავება იყო. იამამალაძე და რამაზ სამხარაძე მატრიცაში. საღამოს ისაც მე წავიკითხე, არის პრაქტიკულად პრეს-რელიზი, რომელიც დღეს გავრცელდა და ბევრად უფრო საინტერესოა სიღრმისეულად დეტალები რა ხდებოდა ამ შეხვედრაზე. ამ შეხვედრამდე იყო ძალიან დიდი შეხვედრა, რომელიც კოალიცია არჩევნის თავისუფლებისთვის და საქართველოს რეგიონული მედიის ასოციაცია მოაწყო და სადაც ყავდა მოპატიჟებული სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ელჩები და მათ შორის ხელისუფლება სხვადასხვა, რადგანაც ყველა ჩვენი მიმართვის ადრესატი პირველ რიგში არის ხელისუფლება. რადგან დაგროვილ ფაქტებში, რომელიც ამ ბოლო დროს ძალიან ბევრია ჟურნალისტებს ზემოქმედების, სწორედ ხელისუფლების მხარია დამნაშავე, ესე ვთქვათ. დიპლომატები ხელს არგიშლიან ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში, მაგრამ აღმოჩნდა ისე, რომ ხელისუფლების არც ერთმა წარმომადგენელმა არ ისურვა ამ შეხვედრაზე, ძალიან მრავალრიცხოვან შეხვედრაზე მოსვლა, გარდა უშიშროების საბჭოს წარმომადგენლისა, სადაც ჩვენ შევთანხმდით, რომ ეს არ იქნებოდა პირველი და უკანასკნელი შემთხვევა. იქ ჟურნალისტებმა ისაუბრეს არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმაც, რომ როდესაც ხდება ჟურნალისტის ძემის, კადრების წაშლის, აპარატურის გაფუჭების, რა ვიცი, ათასგვარი შემთხვევები, ეს ფაქტები პირველ რიგში აზარალებს ხელისუფლებას და მართველ პარტიას. თუ კი ის ყურადღებას არ მიაქცევს ამას, თუ კი ჩვენ არ გვექნება არანაირი სტატისტიკა, როცა აი წამლად მაინც ერთხელ და მოвихმობთ იმ ფაქტს, რომ აი ვიღაც დაისაჯა, ვიღაც ამისთვის სამსახურიდან გაათავისუფლეს და ასე შემდეგ, რომ აღმოჩნდა ამას მოყვა გაგრძელება და სწორედ აი ეს. რამაზ ამინდა კითხოთ, რატომ თქვენ სამნი მესმის, რომ პრობლემები ძირითადად რეგიონალურ ჟურნალისტებთან დაკავშირებით იყო ბოლო ხანებში და თქვენ იყავით ჩვენი სტუმარი და გავარჩიეთ კიდევაც ესე კითხვი გარკვეულწილად, თუმცა ზოგადად პრესის პრობლემები მარტო რეგიონებში არ არის. საქართველოს თელ ტერიტორიაზე შეინიშნება, ხო ხო, თბილისელი ჟურნალისტები ზუჩივია და გარკვეულ პრობლემებს. მე არ ვიცი რა კრიტერიუმით მოხდა ჩვენი შერჩევა, მაგრამ ვარაუდი შემიძლია გამოვთქვა, რომ ეს იყო რადგან ქსელის და ასოციაციების წარმომადგენლები ვიყავით ჩვენ სამნი, ამიტომ შეგვარჩიეს ალბათ, არ ვიცი. თუმცა რა თქმა უნდა, ვისურვებდი, რომ ეს ყოფილიყო უფრო ფართო მასშტაბიანი, ასე ვთქვათ, ფორმატის შეხვედრა და ყოველს მისცემოდა აზრის გამოხატვის თავისუფლება. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ის საკითხები, რაც ძირითადად აწუხებს რეგიონულ მედიას, მე დარწმუნებული ვარ, თქვენ დააყენებთ ზოგადად უნივერსალური პრობლემის არა კონკრეტულად თქვენს ისე, რომ ფორმატმა გამოიყენა. რაც ჩვენ გადავეცით, აი ფორმატი ზუსტად რამაზე სწორია, იმიტომ რომ მე მქონდა პირველ რიგში კომუნიკაცია ამ ადამიანებთან, სწორედ შეერჩა იმის გამო, რომ ეს ორგანიზაციები აერთიანებენ ბევრ, ასე ვთქვათ, სხვადასხვა მედია ორგანიზაციებს და ამიტომ ესე უფრო ადვილი იყო, მარტივი იყო ეს პირველი შეხვედრის ორგანიზება. და ჩვენ მე გადავეცი თავმოყრილი ყველა ეს ფაქტი, რომელიც ამ ბოლო დროს მოხდა, მათ შორის არ იყო მარტო რეგიონული მედიის პრობლემები, მათ შორის იყო თუ გახსოვთ ბოლოს მაესტროს ფაქტი და ის, რაც იმ ჩვენი შეხვედრიდან 11 მაისის მერე სამწუხაროდ კიდე დაემატა ამ სამწუხარო სტატისტიკას, ეს ყველა ერთად შეკრებილი კრებსის სახით გადავეცი, მათ შორის კონტროლის პალატის ბოლო ქმედება, როდესაც გურიანიუსი ჟურნალისტ დაუპირეს, რომ იქვე ფოიეში წაერთმიათ მისთვის დიქტოფონი და ასე შემდეგ. პრინციპში მე არ მაქვს იმის ისა, რომ ეს აბსოლუტურად სრული კრებსი იყო, მაგრამ რაც კი ჩვენს ხელთ არსებული ყველა ინფორმაცია გვქონდა, ჩვენ ამ ეს გადავეცით და პრინციპში ისინი წარმოშენ ამ საქმეს. არ იყო ეს მათთვის ახალი ეს ყველაფერი. ეცნობიან როგორც ჩანს ინფორმაციას ჩვენი ვერსიაზე. თავისთავად ხადია, მაგრამ აქ გაცნობაზე არ არის, ალბათ ყველა კითხულობს, რო ვთქვათ, იგივე თქვენს საპროტესტო წერილებს, რომელიც პრეზიდენტს გაუგზავნით. ხოდა შემთხვევები ყველა ვთქვათ შესაძლოა რაღაც ყველა მედია არაშუქებს ამ მოვლენებს თანაბრად, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში თუ იგივე სოციალურ ქსელებში ვრცელდება ინფორმაცია და თუ გავითვალისწინებთ ჩვენ, რომ ჩვენ მთავრობის წარმომადგენლებს უყვარს საერთოდ სოციალური მედია და მათი სარგებლობენ აქტიურად, ყველა ყველაფერი იცის, მაგრამ ბოლო პერიოდამდე აღიარება არ ხდებოდა, ხო? უფრო მეტად საუბარი იყო იმაზე, რომ ხო, ყური მოკარით, მაგრამ ეხა დადასტურება იმისი, რომ ეს ნამდვილად მოხდა და
ამ შემთხვევაში თუ გაიზიარეს მათ და თუ თქვეს, რომ დიახ, ეს 20 შემთხვევაში, 22 შემთხვევა, ნამდვილად იყო ჟურნალისტებზე ზეწოლის, თუ ისევ ეს ვაჭრობის რეჟიმში. არა, მე ვფიქრობ, რომ ობიექტურობისთვის, მოდი ვთქვათ, რომ იყო უშუალო შეხვედრა. იყო გულწრფელი საუბარი, იყო ის პრობლემები, რაც ჩვენ დავაყენეთ რეალურად გაზიარებული მათი მხრიდან. მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს იყო კომუნიკაციის პრობლემა და ანუ მათ არ ჰქონდათ ის დეტალები, რასაც ჩვენი ჯგუფის წევრები ფლობენ, ხო, ინფორმაციას. იყო იქ შემთხვევები კონკრეტულ ჟურნალისტებთან დაკავშირებით, გაუკვირდათ კიდევაც ბევრი რაღაცა და უშ როგორ ხდებოდა. ბევრი რაღაცა შეიძლება ჩვენც გაგვიკვირდა იმათი მხრიდან. ამიტომ თვითონაც რაგაგიწი. აი, ძალიან იმ წესების შესახებ, რომელიც შეიძლება ეს იცოდეს მედიამ, იმიტომ რომ ერთია რა ქვეყნდება პრეზიდენტის ვებსაიტზე და მეორეა ეს როგორ აისახება რეალობაში, როცა ჟურნალისტი მიდის მის გასაშუქებლად, თუნდაც ის რომ აცხადებენ აკრედიტაციას, რომ ყველასთვის ხელმისაწვდომია, მაგრამ ამის შესახებ არის ის რეგიონულმა მედიამ, ხო? არავინ არის შეიძლება ხშირ შემთხვევაში, იმიტომ რომ იყო საუბარი იმაზეც, რომ შერჩევითი გზით და სელექციით მიდის გარკვეული მედია საშუალებები ამის გასაშუქებლად და სირცხულიც არის, ხო, რომ დაუშვათ რეგიონში ჩადის პრეზიდენტი და ამ დროს რეგიონული მედია რბილად, რომ თქვათ, გონზე არ არის ამ ბრიფინგის, ამ პრესკონფერენციის და ეს არ შეხვდება რეგიონში. ეს რა თქმა უნდა ქმნის გარკვეულ უხერხულობას და მე ამ საკითხებზე ვისაუბრებ. კი, ამინა კითხოთ, რას ნიშნავს ამგვარი ფაქტების თავიდან აცილებისთვის ეფექტური პრევენციული ზომების შემუშავება. რას ნიშნავს პრევენციული ზომები? აი რა, წინასწარ როგორ შეიძლება განსაზღვროთ? რა შეიძლება და სხვათშორის ეს პრინციპში იმის გათვალისწინებით, რომ ეს ბოლო შემთხვევები ძირითადად პრეზიდენტის გადაადგილების მარშრუტზე ხდება, ალბათ, ხო, და გავკვირდება პრევენციის. კი, ეს მე მომეჩვენა დღესაც ხშირად ვიმეორებ ამას, რომ ჩვენს, ასე ვთქვათ, მასპინძლებს ამ შემთხვევაში კონკრეტული ფაქტები ჰქონდათ დალაგებული, რაღაც კლასიფიცირებული და მომზადებულები იყო. კი, და ისინი ძალიან კარგად იცნობენ ამ პრობლემატიკას და ეს არცაა გასაკვირი, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს ახლა ჩვენ ერთად გვიმუშავია ეთიკის კოდექსზე თავის დროზე, იმაზე, რომ მედია სამართლის წიგნი ძალიან კარგი ყოფილიყო ჩვენი ახლანდელი, ხო, იუსტიციის მინისტრის დიდი წვლილი ამაში და ასე შემდეგ. ამ ადამიანებმა ძალიან კარგად იციან, როგორ შეიძლება იყოს მედია თავისუფალი, როგორ შეიძლება იყოს თვითმართველობა დამოუკიდებელი ცენტრისგან და ასე შემდეგ. ბევრი პრობლემების შესახებ მათ აქვს ძალიან კარგი ცოდნა და მეორეა გამოყენება, რამდენად იყენებენ ისინი ამას პრაქტიკაში. მე მომეჩვენა, რომ ეს იყო რაღაცნაირად დალაგებული, სულაც მნიშვნელობის და მიხედვით, და ჩვენ სწორედ დავიწყეთ საუბარი იმაზე, რომ როდესაც არჩევნების დროს იხურება ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, ეს პოლიტიკოსებსაც ნაკლებად ისმის ძალიან ხშირად, რომ ძირი ქვეყნის დემოკრატიული მოწყობის ესაა პირველ რიგში თვითმართველობა. დღეს ჩვენ გვაქვს სიტუაცია, როდესაც პრაქტიკულად რეგიონებში ყველა ადმინისტრაციული შენობა არის დაკეტილი არასასურველი ჟურნალისტებისთვის. ამას ხას უსმენს რამაზე მათ თქვა, რომ ხდება ჟურნალისტების კლასიფიცირება და მართლაც ესეა, როდესაც შენ მუშაობ, გაქვს შენი პროფესიული მოვალეობის მნიშვნელობა კარგად გათავისებული და ხედავ, რომ შენს წინ შეხვედრაზე ან პრეზიდენტის ადმინისტრაცია როცა აწყობს, ან თუნდაც როცა მინისტრები ჩადიან, ან რაღაც შეხვედრები ხდება, შენს წინ შედის რუსთავი ორი იმედი პირველი არხი და შენს წინ ეს კარები იკეტება და ამის ახსნას ვერ პოულობ. სულაც ძალიან ხშირადაა შემთხვევა, როდესაც აქვს ჟურნალის აკრედიტაცია გავლილი ადმინისტრაციაშიც, პარლამენტშიც, მაგრამ ამ შეხვედრებზე მაინც რაღაც შეხვედრას ვერ ახერხებს და თავისი რაღაც რაკურსით რომ გააშუქოს ეს ღონისძიებები ამას ვერ ახერხებს. ჩვენ ვისაუბრეთ ზუსტად იმაზე, რომ თვითმართველობა ამ შემთხვევაში არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჟურნალისტმა განახორციელოს მონიტორინგი. დღესაც ვიმეორებ იმ შეხვედრაზეც, თქვით, დღეს არის თვითმართველობის ადმინისტრაციული შენობები გადაქცეული საარჩევნო შტაბად. ჩვენ ვიცით, რომ გამგებლები, ძალიან ხშირად საკრებულოს თავმჯდომარეები არიან ამავე დროს ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივი. ეს არის ამის ფაქტები, უკვე გამოქვეყნდა ფარული ჩანაწერების ადამიანების პირდაპირ. კი, ამაზე ლაპარაკი, ფარულ ჩანაწერამდე ძალიან ხშირი იყო. ადამიანები ადასტურებენ, რომ იქ შეყავთ დავალებებს აძლევენ, აი ხა სუბოლოს პრეზიდენტმა გამოაცხადა, რომ ეს იწყებს რაღაც კომპიუტერიზაციას, რაღაც შემსწავლელ წერაკითხვის გამავრცელებელი. და გუშინ მოხდა გურიაში მაგალითად ფაქტი, როდესაც ყველა ბიზნესმენი დაიბარეს და უთხრეს, რომ ვალდებული იყვნენ ორ-ორი კომპიუტერი იყიდონ თორემ რაღაც თავიანთავს დააბრალონ, რაც დაემართება და ასე შემდეგ.
ბიუჯეტის მონიტორინგის წინასწარ არა მაქვს ამის იმედი, მაგრამ მე იმის იმედი მაქვს და აი ამ კომისიასთან შეხვედრის სწორედ აი ჩემი მიზანი ის იყო, რომ აუცილებლად უნდა მივახცე ჩვენ ორი საჩივარით სასამართლოს შეტანილი გვაქვს, რომ ადმინისტრაციული შენობები უნდა გაიხსნას მონიტორინგისთვის ჟურნალისტებმა, რომ შეძლონ იქ რა ხდება ამისი გაშუქება. და რა გიპასუხეს ამაზე? ეცით რატომ ინტერესებს? არა, ფაქტია, რომ მოდიან ისინი თანამშრომლები. მოქცეს თავის პირადი მობილურის ნომრები და თუ რამე ინციდენტს ექნება ადგილიან, თუ რამე დარღვევას ექნება ადგილი, ასე ჩვენი მხრიდან იქნება რეაგირება საჭირო, ჩვენ მყისვე გამოვეხმაურებით. რატომ გეკითხებით ამას? ამას ერთის ხრივ ჩანს ხელისუფლების სურვილი, რასაც თქვენ საუბრობთ, რომ იყოს მეტი თანამშრომლობა, იყოს მეტი გახსნილობა. მეორე ხრივ გუშინ გახდა ცნობილი თავარსტები, რომ ბათუმში პოლიციელი, რომელიც თავის ძროზე თანამდებობიდან გაათავისუფლეს ზუსტად ჟურნალისტებს ეწოლას, ეხლა დააწინაურეს, გახდა ევან ვარშავომძის ჩევენი, რაღაცა ჩევენი უკრაინასთან, მოლდოვასთან და ასე შემდეგ. ქვეყნებთან მითუმეტეს რაღაც ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწესრიგების თვალსაზრისით. ანუ ერთის მხრივ, ანუ რიტორიკა არის სწორი და ამაზე საერთოდ ჩვენი თავის რიტორიკა ყოველთვის ისეთი კარგი და ლამაზი, ამაზე ვერ მოედავები, მაგრამ ქმედებაც ხდება, მოქმედებას ხშირი რიტორიკას ხშირად არის ეს რამდენად რეალურია. რატო გეკითხებით? თქვა ყველა საერთაშორისო ორგანიზაციები, საერთაშორისო დამკვირვებლები, ყველა საელჩოების წარმომადგენლები, სენატორები, ვინც საქართველოში ჩამოდის და საუბრობს ამ წინასაარჩევნო გარემოზე, ყველა ამბობს, რომ უნდა მოხდეს მედია ყველასთვის ერთ-ერთი პირველი თემაა, ხო, სხვა ფაქტორებთან ერთად. ხო არ არის ეს გარკვეული თამაში ხელისუფლების მხრიდან, ამ შემთხვევაში უწყებათ შორისი კომისიის მხრიდან, რომ თქვა იგივე გარეთვალს დაანახო, რომ აი ჩვენ ხვდებით, ჩვენ განვიხილავთ პრობლემებს, ჩვენ გახსნილები ვართ დიალოგისთვის. ხო არ გვითრევენ ამ თამაში, მოდი. ეს უკვე აისახება პრაქტიკაში შესაბამისად, როცა ჩვენ მოგვიწევს ალბათ ურთიერთობა ამ სამსახურებთან და ისინი როგორ შეასრულებენ სიტყვას, ხა ვარაუდებზე ხა ვერ ვილაპარაკებ. რა იქნება? მე ვარაუდზე ვისაუბრებ თუ შეიძლება ცოტას, იმიტომ რომ მე არ მაქვს ვარაუდი იმისი, რომ ყველაფერი თავის ადგილას დალაგდება. ეს ხო ჩვენი პროფესიული ვალია და ზუსტად ხელისუფლების მოვალეობა კიდე ის არის, რომ ეს ეჭვები რაც შეიძლება ხშირი კომუნიკაციით, თავისი საქმით, პრაქტიკული საქმიანობით გაფანტოს. მე მქონდა წინა არჩევნების დროს შემთხვევა, როდესაც გურიაში მოიტაცეს ერთ-ერთი კანდიდატი კუდის თანამშრომლებმა და მაშინ სწორედ ამ კომისიის ჯარევამ ეს საქმე იმ ყისიერად მოაგვარა და იმ წუთში გადაწყდა ამ ადამიანის ასარგებლოდ ეს კუდის თანამშრომელი დაისაჯა იმ ეტაპზე და მერე უკვე ეს უკრაინის და მოლდოვის და ეს გამეორდა, მაგრამ იმ ეტაპზე ეს ფაქტი მოგვარდა და ეს ამბავი ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის. მე ახლაც ვაპირებ და ყოველთვის მზად ვარ ამ შეხვედრის ინიციირებაც, სწორედ ამიტომ მინდოდა, რომ ყოველთვის აქ მცდელობა საზრი, ჩვენ ყოველთვის ვითანამშრომლებთ, თუ კი იქნება შემოხვედრი ნაბიჯები. რაც წეღამ თქვი თვითმართველობასთან დაკავშირებით, ბატონი გიგას პასუხი იყო, კი ნამდვილად ისაა დამოუკიდებელი ინსტიტუცია და მართალია მას ვერ უბრძანებენ, მაგრამ ის ყველანაირად ეცდება, რომ მსგავსი თვით ინიციატივები ადგილებზე არ იყოს. მე არ მიმაჩნია, რომ საქართველოში თვითმართველობა არის დამოუკიდებელი ინსტიტუცია, კიდეც ვთქვი შეხვედრაზე, რომ კადრში ერთ-ერთ შემთხვევით რაღაც შეხვედრაზე გადაღებულ ნაციონალური არხებით ნაჩვენებმა ჩვენმა უბრალოდ ნორმალურმა შეხვედრამ იქ ერთ-ერთი პრობლემა მოაგვარა ადგილზე. ანუ ძალიან დიდი ძალა და წონა აქვს იმ ადამიანებს, ვისაც ჩვენ შევხვდით. მე დარწმუნებული ვარ, თუ იქნება პოლიტიკური ნება, აუცილებლად ის პრობლემები, რომელიც დღეს აი იმ კრებსში ჩვენ გვიდევს, ანუ ის, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციის თანამშრომელმა შერჩევით არ უნდა შეუშვას ღონისძიებებზე ჟურნალისტები, რომ ღია საჯარო სივრცეში ყველას აქვს უფლება იმუშაოს და ამისთვის აკრედიტაცია არაა საჭირო, რომ პოლიციაში არ უნდა შეათრიო ჟურნალისტი და არ უნდა ცემო, რომ დიქტოფონი არ უნდა წაართვა და არ უნდა დაუმტრიო და აპარატურა არ უნდა გაუფუჭო, რომ თვითმართველობის წარმომადგენლები არ უნდა ადგებოდნენ ჟურნალისტებს სამუშაო ადგილზე. აი ეს ყველაფერი არის მოგვარებადი, ამას არ ჭირდება ძალიან დიდი ხო საკანონმდებლო, ეს კანონმდებლობაში გვიდევს. იმდენად სასაცილო წი არის, რომ ამაზე საუბარი საჭიროა ჯერ კიდე 2012 წელია გარდა. სამწუხაროდ ესა რეალობა, რომელშიც დღეს ქართულ მედიას უწევს მუშაობა. და რომ თავიდავანებოთ ამ ყველაფერს, თქვენიცით როგორ რთულია რეგიონში მედიის შენახვა და ვაწყდებით ამ პრობლემებს ნელ-ნელა. თქვენიცით რომ ყველა დამოუკიდებელი მედია არსებობს
დამოუკიდებელი ფინანსებით და ამ წყაროს გადაკეთვა, როგორც დღეს ხდება სამწუხაროდ, არ ვიცი მე. ჩვენ შევხვდით ძალიან ბევრ კომპანიას, რომელმაც უარი განაცხადა რეკლამის განთავსებაზე მიზეზის გამო, რომ აი თქვენ ხართ ოპოზიციური რადიო და აქ არ მოვიტან რეკლამას და არის ესეთი ფაქტი. შეგიძლიათ მე არ მომეკვა თქვენი შესაძლებლობა ზუსტად ვიცი. კი, აი ეს უკავშირდება სხვათაშორის ძალიან მნიშვნელოვან თემას, იგივე რეიტინგების, ბიზნესის განვითარების. აი მე ჩემი 20 წლიანი მედია გამოცდილებით აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ დღემდე საქართველოში არავითარი აზრი არ აქვს, როგორ იმუშავებთ, რანაირი რეიტინგი გექნებათ, იმიტომ რომ ეს არანაირად არ აისახება შემოსავლებში. ჩემი გამოცემა თუ კი 4 ყველაზე მსხვილ გამოცემას შორის მოხვდა საქართველოს მასშტაბით, ბეჭდურში, ეს აი არა ის გამოკვლევებია. ამას ჩემთვის არ მოუტანია არანაირი სარგებელი იმ თვალსაზრისით, რომ რაღაც რეკლამა გაიზრდებოდა. კი, პირიქით, იმ კომპანიებმა ერთ-ერთი ძალიან ისეთი მსხვილი და წლის განმავლობაში, რომელმაც ხელშეკრულებას მოაწერა ხელით ეს ვალდებულებათ ადევს, კონტენტის გაცნობის შემდეგ გადაწყვიტა, რომ უბრალოდ გაჩუმდეს და რეკლამა არ გამოაქვეყნა. არის ამისთან ესა, რაც პრინციპში უკვე იმდენად ზღუდავს ჰაერს არსებობისთვის, რომ ეჭვის ქვეშ დგება ზოგადად ჩვენი არსებობა, რაც მე მგონი არა ქართული მედია სივრცისთვის. ამას ია მე მინდა წარმატება გისურვოთ. თქვენი ოპტიმიზმს, თქვენს ოპტიმიზმს მე ესე ვერ გავიზიარებ. თქვენ შემდეგ შეხვედრას დაველოდები. უწყება შორის კომისიის წარმომადგენელთან და ნახოთ, თქვა, იმედია რომ არაფერი ცუდი არ მოხდება, მაგრამ თუ მოხდება, ნახოთ რა რეაქცია იქნება, რა რეაგირება იქნება. ძალიან დიდი მადლობა. ტრადიციულად შეგახსენებთ, რომ ნებისმიერი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მოგვეწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე, რომლის მისამართად სამწუთებში ეკრანზე ხედავთ. მატრიცა კი ამით დასრულებულია. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ, ზუსტად 10:00-ზე მეცხრეზე. ნახვამდის.